Foto sağlamlığı radyo imesi. Sağlamam şu da biz radyo imedi seter şey katıcı makatos. Sağlamı biz seter üstü teşim şalt kato xmiş reisörim. Tamun adam. Dres koks koku epiz dre otxşad patepi. Çöne aris koku epiz trebi. Da am koku sese oldu sevalim. Da avancavani am bebze sanam gadavidodet. Asal da selze meint rahatım. Samcır takak uneba mominde orda çırıltıma nebiz genşarsar. Ankle tuk itkoyen alubli şese xoviz. Mozib nakata gitgodiyat. Munda gitgod polismens romelic gzajuare din zet gaz. Es arista es. Es kargi gogo. Mehtit fintaris. Pamela Lyndon Traversi, bevri pamats, be Pamela astori tu Pamela, da moglet turme main superstori ikneba toki vidqit Pamelas. Ar var mechuli sakutari problemebi shesakheb laparaks ambobda tavat. Me ideebi magilvebs da mainteresebs da ganemartla gane iseti mnishnalovania romeli papa uqvarda John Keats. Visa interesebs es namdili biografia sulis istoria tken ყველა ფერზე შეგიძლიათ მკითხოთ. შეგიძლიათ მკითხოთ ჩემი სამუშაოს შესახებ, მაგრამ მე არასოდეს ვილაპარაკებ საკუთარი თავის შესახებ. თქვენ თუ კი ფაქტებით დაინტერესებულ ხართ ჩემი ბიოგრაფიიდან, მე შენიცოდეთ, რომ ჩემი ცხოვრების ისტორია მერი პოპინსშია მოთავსებული. Saiden gaçında alublebis kuçaze angnebavd alublebis şesakhvebis nomer 17 saxlshi es qolaze tsnobili gadia. Tells me so plus qualaze tsnobili gadia tava tsghapari ese priad lakoniurat glamtsnobs is aghmosavletis karma moitana moiqona tava de mary popinsis shemkneli zelen titkhan saidumlo dinakhavde tavitsi tsarmashobis ambavs iseve თავგამეტებით და თავგამოდებით ინახავდა თავისი წარმოშობის ამბავს ისევე როგორც თავად მერი პოპინსი და ამას თავისი მიზეზი ჰქონდა. თავდაპირველად ძალიან ცოტა თუ იცოდა რომ პემელა ლინდონ ტრევერსი ბრიტანეთში აღმოსავლეთიდან მოხვდა უფრო ზუსტად სამხრეთ აღმოსავლეთიდან უფრო ზუსტად კი ავსტრალიიდან. Სწორედ აქ 9 აგვისტოს 1893 წლის ქალაქ მერიბოროში ან მერიბორში ალბათ ეს უპირისპირი იქნება დაიბადა გოგონა სახელად ჰელენ ლინდონ გოფი. მაშინ ტრევერსი მხოლოდ მისი мама იყო, ასე ერქვა მის მამას და ის იყო მართველი ერთ-ერთ ადგილობრივ ბანკში. თუმცა ძალიან მალე Mr. Gopis კარიერა დაღმა დაეშვა. მას ეპილეფსიური შეტევები სტანჯავდა და მე სამის გამო მას მიჰყო ხელი და ძალიან მალე ჩვენი გოგოს мама გაალოცდა და აი თავისი ბანკის მართველის თანამდებობიდან ის კლერკის უბრალო კლერკის პოზიციამდე დავიდა. 1905 წელს მათი ოჯახი გამოიცვლის საცხოვრებელს და 20 წლის შემდგომ ამ ცვლილებიდან ეს ეპილეფსიის მოძალებული გულყრები, რომელიც განკურნებაც მაშინ არ იყო ადვილი საქმე და დღეს თუ არ იკურნება ექვემდებარება ეს ყველაფერი მართვადია და როგორც ერთი კარგი ექიმი ამბობს სურდოდ შეიძლება ძალიან ბერჯერ შეგეყაროს და ასე რომ თუ არ იკურნება ეს არ არის უკვე ტრაგედია იმიტომ რომ თავად რომ ისი მართვა შეიძლება და მაშინ რა კი ამის მართვა წერ შეიძლებოდა ამ ყველაფერმა მისტერ ტრევერს გოფი მომძლავრებულმა შეტევებმა ეპილეფსიისა და დამატებულმა ამასთან ლოთობამ ძალიან მალე მოუთავა მისტერ ტრევერს გოფს ხელი. მისი ცოლი დარჩა ყოველგვარი სახსრის გარეშე, მატერიალური სახსრის გარეშე და მას ყავდა სამი პატარა სამი გოგონა გასაზრდელი, აქედან ჩვენი გოგო ჰელენი. მაშინ ჯერ კიდევ ჰელენი სანამ პამელა გახდებოდა, ის იყო ყველაზე უფროსი.
ოჯახმა კიდევ ერთხელ გამოიცვალა საცხოვრებელი ადგილი და ამჯერად ისინი ბორალში გადავიდნენ საცხოვრებლად და თვითონ ამ გამოვალმა მდგომარეობამ, დეპრესიამ, ამ გაჭირვებამ დედა ჩვენი შემდგომში უკვე პემელა დრევერსის დედა მიიყვანა იქამდე, რომ მან თავის მოკვლა სცადა, თუმცა საბედნიეროდ შეეცადა, რომ მდინარეში თავი დაეხშო, საბედნიეროდ ეს ცდა წარუმატებლად დასრულდა. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როცა სასიხარულოა, როცა რაღაც მცდელობა წარუმატებლად დასრულდება. და სწორედ იმ ღამეს, როცაც ეს დედას თავის მოკვლის მცდელობა ჰქონდა, პამელამ, მომავალში პამელამ, იმჟამად ჯერ კიდევ ჰელენი ცდილობდა, რომ თავისი უმცროსი დები რამენერად დაემშვიდებინა და მან ის შეუდგა მათთვის ესეთი ჯადოსნური ისტორიების ხძვას და იყო თუ არა მათ შორის პერსონაჟი, რომელიც აგავდა მერი პოპინს. ეს არ არის ბოლომდე ცნობილი და არ არის ნათელი ეს ყველაფერი. ერთ-ერთი და ამბობდა, რომ აღაცა მსგავსი ახსოვს, რომ იყო აი ამ ფანტაზ ამ ჯადოსნურ ამბებში მსგავსი პერსონაჟი მერი პოპინსისა. ნუ როგორც არ უნდა იყოს, ფაქტია ის, რომ ჩვენი გოგო ძალიან ადრე დაიწყებს აი ამ ფანტაზიების თხზვას და ძალიან მალე მიხვდება რა შეუძლია და ძალიან მალე ამავდროულად აი ეს მათი ოჯახური მდგომარეობა განაპირობებს იმას, რომ ის ძალიან მალე ხდება დამოუკიდებელი. 17 წლიდან ის სიდნეიში გადადის საცხოვრებლად, თავდაპირველად მსახიობობაზე ოცნებობს და ამ მსახიობობის და გამო ამ მსახიობობისთვის ის შეარჩევს ესე ფსევდონიმს შეირჩევს და ის ხდება პემელა ლინდონ ტრევერსი. ძალიან მალე გამოირკვა, რომ ვარსკვლავად ქცევა და აკაშკაშება, ყოველ შემთხვევაში სცენის ვარსკვლავად, ეს მას ისთვის ძალიან ისეთი აუხდენელი ოცნება იყო და იმისაც, რომ რამენერად თავი გაეტანა, პემელა შეუდგა ჟურნალისტობას, ამით რაღაცა გარკვეული შემოსავალი ჰქონდა. 1924 წელს ჩვენი გოგო გადაწყვეტს, რომ ავსტრალიიდან გადაბარგდეს დიდ ბრიტანეთში და აქ ის აგრძელებდა წერას. თავდაპირველად ის წერდა ავსტრალიური, ავსტრია კარგად იყოს და ავსტრალიური გამომცემლობებისთვის, შემდეგ კი უკვე ინგლისური გამომცემლობებისთვისაც და ძალიან მალე მის ახალცხოვრებაში, ამჯერად უკვე პემელას და არა ჰელენის ახალცხოვრებაში გამოჩნდება, ახალი ნაცნობები გამოჩნდებიან და პირველ რიგში ამ სანაცნობოში ყველაზე ესეთი უპირატესი იქნებიან ირლანდიელები. ამას აქვს თავისი მიზეზი, ირლანდიური ფესვები პემელას მამისა, და მათ შორის არიან უილიამ ბატლერ იეცი და ჯორჯ უილიამ რასელი. ორივე მათგანი წერს ლექსებს და ორივე გატაცებულია მთელი ეს თავით არიან ჯაფლულები მითოლოგიაში, ოკულტიზმში და ეზოთერიკაში. და ოკულტიზმი და ეზოთერიკა არ არის ალანძღავი სიტყვები, ისე როგორც ჩვენში ხშირად ეს გამოიყენებენ და ასე უყურებენ ამ ყველაფერს. ეს გატაცება ახლო, ეს ამ გატაცებამ გაიტაცა, მათმა ამ გატაცებამ გაიტაცა ჩვენი პემელაც, ჩვენი გოქო. და მას ისედაც ბავშვობიდანვე როგორი ფანტაზია ჰქონდა და როგორი წარმოსახვის უნარი, და მაინც ოკულტიზმი და ეზოთერიკაც მაინც ფანტაზიასთან არის დაკავშირებული. დიდი ბოდიშის მოხდით ყველასთან, ვინც კი გატაცებულია მსგავსი რაიმე თიანი სხვა რაიმე ესეთი მეტაფიზიკური მიმდინარეობებით, როგორიც გნებავთ. და მოკლედ ჩვენი გოგოც ესე გატაცებული ამ ყველაფრით და მოგვიანებით ის ხდება ძალიან დიდი თაყვანისმცემელი კაცისა, რომელიც ჩემთვის არის ერთი რიგითი შარლატანი, რომელსაც წავკითხე ძალიან ბევრი და გულიანად ვიცინე და რომელსაც ძალიან დიდ პატივს ცემდნენ და დღემდე არ ვიცი ამ შარლატანის მიმართელი არიან ადამიანები, რომლებიც დღემდე არიან კეთილად განწყობილები. ეს არის გიორგი გურჯიევი და თავის ის ბოლომდე, თავისი სიცოცხლის ბოლომდე
ეს გადაცებული ამ ყოლაფრით ეს ჩვენი გოგო და როდესაც ის ბავშვს იშვილებს ამასაც კი ის თავის ასტროლოგთან შეათანხმებს ამ ბავშვის აყვანას და მხოლოდ შემდგომ ეს იგი მოხდება ეს ამ გადადგამის აი ამ ნაბიჯს და თავად ეს იდუმალება და გულჩათხრობიულობა რომელიც და აკრავდა მის ცხოვრებას და რომელიც სავსე იყო მისი ცხოვრება გახდება ესეთი კარგი ნოღიერი ნიადაგი გაჩნდება სხვადასხვა ჭორებისათვის და ნუ ის არჩე ერთნი ამბობენ რომ ჭორიაო მეორენი ამბობენ როგორ გეკატრებოთ რა ჭორიაო ის დანამდვილებით იყო საბჭოთა კავშირში იყო მაგრამ ამ ეს დანამდვილებით იყო ასევე ამბობენ რომ დანამდვილებით ნამდვილად იყო ის და არ ნაჭორად ბრიტანეთის დაზვერვის თანამშრომელი და აი 1930-იან წლებში მან მოინახულა საბჭოთა კავშირი და რა მოსანახულებელიც ის იყო მაგრამ ნუ ავიენები მასაც ამბობენ ცენტრმა ეს სწორედ ამის გამო რომ ის იყო დაზვერვის თანამშრომელი ამიტომ ეწვია ის საბჭოთა კავშირს და ისე პირადი ცხოვრების შესახებ ის არასოდეს არ ლაპარაკობდა არანე ყოველგვარი აფიშირების გამსგავსისგან ის ძალიან შორს იყო სამაგიერო და ადამიანები არ ნებდებოდნენ და ხან ვისთან აქვს რომანი ამბობდნენ და ხან ვისთან ნუ ამბობდნენ რომ მას რასელთანაც ჰქონდა სასიყვარულო ურთიერთობა თუმცა მათი გარშემო მყოფნი ამტკიცებდნენ რომ მათი ურთიერთობა წმინდა პლატონური ხასიათის იყო აი იმას რომ უყვარხარ და შენ რომ პლატონთან დადიხარ აი ესეთი ასევე ამბობდნენ რომ მას კალებთანაც ჰქონდა სასიყვარულო ურთიერთობა და პირველ რიგში თავის კომპანიონ ჯესი ორეჯთან ერთად რომელიც რამოდენიმე წელი პემელა ტრევერსთან სასექსში ცხოვრობდა მის სახლში ჩვენი გოგო ამბობდა თუმცა ის უკვე ვთქვით რომ ამბობდა რომ მისი მთელი ცხოვრება ეს მერი პოპინშია მთელი მისი ცხოვრების ისტორია არის მერი პოპინში და თუ კი ვინმეს რაიმე დაინტერესებს იქ უნდა ეძიოს და რომ ის ადამიანის ბიოგრაფია ეს სულის ისტორია და არ არის მნიშვნელოვანი რა ფაფა უყარდა ჯონ კიტს ეს არ არის მნიშვნელოვანი როდესაც წერალზე არის მით უფრო ლაპარაკი ნუ სასექსის სახლი საინტერესო იყო იმიტომ გარდა იმისა რომ აქ თვითონ პემელა ალინდონ ტრევერსი ცხოვრობდა და ამის გამო შეიძლებოდა დაინტერესებულიყო მეორე ადამიანი მანამდე საინტერესო იყო თავისთავად იმიტომ რომ ანუ აქ რომ იბადებოდა და ყალიბდებოდა მერი პოპინსის ამბავი რომელმაც მერე ყოველას გააცნა ჩვენი გოგო ეს 1913 წელია და ამის ეს პერიოდი როდესაც ჩვენი გოგო შეუძლოდი იყო და მას პლევრიტი ჰქონდა და აი ამისგან გამოჯამრთელების გზაზე იდგა და ეს სახლი სადაც ის ცხოვრობდა ეს იყო თავად ეს ახტერდა პემელა ტრევერსი რომ ეს იყო პატარა ესეთი მოუვლელი სახლი პატარა მამულში იმდენად ძველი იყო ეს ყველაფერი იმდენად ძველი იყო ეს მამული რომ ის მოიხსენიება სამსჯავრო დღის წიგნში ან იგულისხმება ინგლისის 1085-1086 წლების მიწის აღწერა და ეს სავსე იყო ეს ყველაფერი გარშემო მთელი ეს მიდამო სავსე იყო სასექსის მთელი ეს მიდამო სავსე იყო ლეგენდებით და მე არ მჭირდებოდა არაფერი იმისათვის რომ ზღაპრულ სამყაროში გადავშვებულიყავ იმიტომ რომ მე ისეც ბავშვობიდან მთელი ცხოვრება ამ სამყაროში ვიყავი თუმცა ეს გარემო კიდევ უფრო ამძაფრებდა როგორც ჩანს ამ ყველაფერს მე არასოდეს არ მიფიქრია რომ მე ყოველთვის ფიქრობდი რომ მერი პოპინსი მე სტუმრად გამომეცხადა როდესაც გამოჯამრთელების გზაზე ვიდექი ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდგომ და იმისათვის მე სტუმრა რომ გავერთე და თავში აზრადეთ არ მომსვლია რომ ეს ყველაფერი მე წიგნში გადამეტანა მანამ სანამ ერთმა ჩემმა ნაცნობმა ეს ჩანაწერები არ ნახა და არ ჩათვალო რომ მე საინტერესო და თავშესაქცევი იყო რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და შემდგომ ისევ მერი პოპინსი და პემელა
ადვოკატო საღამოები რადიო იმეზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ისევა ეს ალუბლების ქუჩაზე ვართ, ანგნევავთ ალუბლების შესახვევში. მე ძალიან წუხარ, ძალიან მეცადე მომეძებნა და იმედი მაქვს რომ ეს არის იმის ბრალი, რომ უბრალოდ მე ვერ მოვიციე და ვერ ნახე. იმედი მაქვს რომ ქართულად არის თარგმნილი, ამჯერად უკვე ინგლისური ვარიანტიდან, იმიტომ რომ ის ვარიანტიც კი, ის ვარიანტი რომელიც იყო ჩემს ბავშვობაში და იმედია რომ ის იყო თარგმნილი რუსულიდან ქართულად და გარდა ამისა მასში ამოღებული იყო რამოდენიმე თავი. ეს საბჭოთა კავშირში როდესაც რაღაცა მაინც უნდა შეემცირებინათ რაღაცა, იმიტომ კი არა რომ ღმერთ ძალიან ბევრია და ბავშვები არ გადაიღალონ კითხვი და უნდა შეემცირებინათ რაღაც, იმიტომ რომ თუ კი იმიტომ რომ თვლიდნენ რომ რაღაც ეს იდეოლოგიურად არ იყო გამართული და სწორი. მე ვერ მოვიძიე სიმართლე კითხათ, ითარგმნა თუ არა უშუალოდ ინგლისურიდან ქართულად და მე იმედი მაქვს რომ ეს უბრალოდ იმის ბრალია რომ მე ვერ მოვიძიე და რაღაც მოხდა ისე რომ ბოლომდე ვერ ნახე რაღაც და გვაქვს ეს ჩვენ ინგლისურიდან თარგმნილი ეს წიგნი, რომელიც აუცილებლად უნდა გქონდეს. I'm Gogo Sambebi, ხო, მოკლედ, რატომ როგორ თვითონ რას ამბობს ჩვენი გოგო Mary Poppins-ის შესახებ? ის ამბობს, რომ Mary Poppins-ი მე გამომეცხადა, როდესაც ეს ავადმყოფობის შემდგომ გამოჯამთელების გზას ვადგი, ვადექი და არასოდეს არ ჩი, იმიტომ ესე მეგონა და ესე ვთვლიდი, რომ იმიტომ გამომეცხადა, რომ გავერთე და არასოდეს თავში აზრად არ მომსვლია ის, რომ ის ციგნში ციგნში გადამეყვანა და გადამეტანა, მანამ სანამ ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა არ წაიკითხა ეს ჩანაწერები Mary Poppins-ის შესახებ და არ თქვა რომ ეს ძალიან საინტერესო თავშესაქცევია. ნუ ავინები ამბობენ რომ ალბათ ეს უფრო რასელი იყო და თავდაპირველად ეს იმასაც კი თვლიდა, რასელი თვლიდა რომ ტრევერსი, ამაზე დავიენები ამბობენ რომ ტრევერსი ალქაჯზე წერდა ციგნს და მე ამას ავიენები კიდევ ძალიან ბევრს ჯერ იტყვიან, არა რასელზე, არამედ Mary Poppins-ზე. და მე არასოდეს თვითონ როგორც აგაცელებს პემელა ტრევერსი, მე არასოდეს არ აღმიქვია სიტუაცია ისე რომ თითქოს და ეს მე მოვიგონე Mary Poppins პირიქით, შესაძლოა მან გამომიგონა და შესაძლოა სწორედ ამიტომ ჩემთვის ძალიან რთულია ჩემი ავტობიოგრაფიის შესახებ წერა, ჩემი ავტობიოგრაფიის დაწერა და თვითონ Mary Poppins-ი გაცილებით კიდევ უფრო ადრე დაიბადა საქმეს ჩახედული ხალხი წერს და ნუ თვითონ ლიტერატურული ვარიანტზე თუ კი ველაპარაკებთ, იმიტომ რომ 1926 წელს ჩვენმა გოგომ ახალზელანდიურ გაზეთში გამოაქვეყნა მოთხრობა Mary Poppins-ი და ასანთის გამყიდველი და შემდგომში ეს ისტორია გახდება მეორე თავი ზღაპრის დასრულებული ვერსიისა და აი ამ საბჭოთის თარგმანში, რომელიც ასაც ამხანაგი ზახოდერი თარგმნის, ეს თავი ამოღებულია და ძალიან რა მიზეზით იყო ეს ამოღებული არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბერმა საბჭოთა მკითხველმა არიცოდა რომ მკაცრ კადიას ყავდა თაყვანის ძემელი სახელად ბერტი, თუმცა 1926 წლის ვარიანტში ბერტი იყო ესე ეპრანჭებოდა Mary Poppins და ეს თვითონ უკვე შესწორებულ ვერსიაში ის Mary Poppins როგორც ლამის, როგორც ქალღმერთის შესწერის და როგორც თავის შეყვარებულს და მიუხედავად ამისა აი ეს თავი მე არ მაქვს ნამდვილად ინგლისურად საკითხული და ეს თავი ძალიან განსხვავდება როგორც ამბობს, როგორც საქმეს ჩახედული ხალხი წერს, ძალიან განსხვავდება და ამოვარდნილია ამ მთელი ამ თხრობიდან, Mary Poppins-ის მთელი თხრობიდან, იმიტომ რომ ძალიან ისეთი უჩვეულოა რომ ნახო ეს უკარება გადია და წარმოგიდგეს ის როგორც რაღაცა რომანტიკული გმირი, რომელიც შეიძლება და წითლდებოდეს, აი ესე როდესაც სასიყვარულო ურთიერთობების დროს წითლდებოდეს, ეს ძალიან უჩვეულოა Mary Poppins-ისათვის. Ну албат ეს უფრო ჩულოა ა მათვის, ვისაც ჩვენთვის ვისაც არ წაგვეკითხავს, მაგრამ ანუ არ წაგვეკითხავს, არ გქონია ბავშვებში მის შესაძლებლობა რომ რეალურად რამდენი თავიც იყო იმდენი წაგვეკითხა, შესაძლოა ახლა მაინც ეს არავის არ ხვდება თვალში.
თვითონ მერი პოპინსის ხატება ძალიან შორს მიდიოდა ამ ხატ ესეთი ძირები ხატების ძირები შორს მიდის ჩვენი გოგოს ავსტრალიური ბავშვობაში იღებს ის სათავეს მაშინ როცა მათი ოჯახი ბოურალში ცხოვრობდა ну ай ძალიან რაღაც გარკვეული შტრიხები ზღაპრული გადიასი აღებულია მათი ირლანდიელი მოახლე ქალისგან ისე ყოველთვის ტრევერსების მოახლე ძალიან ექსცენტრიკული რომელსაც პელა თუ ბერტა ერქვა ზუსტად არ ახსოვდა მე მოგვიანებით პემელა ტრევერსის მისი სახელი მას ჰქონდა კოლგა რომელსაც ისეთი სახელურად ჰქონდა თუთიყუშის თავი და ეს ძალიან მაჯადოვებდა და გამოსასვლელ დღეებში სეირნობისას ეს იხლართებოდა პელას კაბის ნაოჭებში, ხოლო როდესაც ისინი ბრუნდებოდნენ, აი ესე გულდასმით, შესახვევ გადასაფოთ ქაღალში ინახებოდა და ის ძალიან ხშირად უყვებოდათ ბავშვებს ფანტასტიკური ისტორიებს იმის შესახებ, თუ რა გაუკეთებია და ან რა ჰქონდა ნანახი და თავად პემელა ტრევერსი ამბობს, რომ ბელა იმას კი არ ყვებოდა, რომ ან უკეთ რომ რაღაცა უკეთ გააკეთა ან რაიმე უკეთესი იყო მის ცხოვრებაში, არა, ის უბრალოდ აი ყოლებს სიტყვას გადაუკრავდათ, ხოლმე ნართაულად საუბარი უყვარდა და აჰ ამბობდა ბელა, ისევ და ისევ როგორც პემელა ტრევერსი წერს, აჰ ამბობდა ბელა კასანდრას გამომეტყველებით, რომ იცოდეთ რა შემთხვა ჩემი კუზინას მაზლს, მაგრამ ნუ რაც ეს ბავშვებს თხოვდნენ, რაი ბელა გვიამბეტა რა შემთხვა, ბელა ესეც სახეს მიიღებდა ძალიან იდუმალებით ახსავს ეს სახეს და ეს მედიდურს და ბავშვებს არწმუნებდა, რომ ეს ისტორია ენი დაღუწერელია და ყოველ შემთხვევაში თუ შეიძლება ამის აღწერა, ყოველ შემთხვევაში ბავშვების ყურებისთვის არაფრით არ შეიძლება ამ ყველაფრის მოსმენა. და ის ყველაფერი, რასაც კი ის ჩვენ გვიამბობდა, ყოველთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო, იმაზე უფრო საინტერესო, ვიდრე თავად ცხოვრება. აი ეს ამბობს თავად ჩვენივე გოგო პემელა ტრევერსი და ძალიან ბევრი რამე თავად მერი პოპინს შეხვდა კრისტინ სარასეტისგან, ძალიან ბევრი შტრიხი ხასიათისა. ეს იყო პამელას მამიდა, რომელსაც ანდეიდა, რომელსაც ყველა ეძახდა დეიდა სესი, ესე მიმართავდნენ დეიდა სესი, ეს იყო გაუთხოვარი ქალი შინა ბერა, რომელსაც პემელა ტრევერსის ნოგონებების მიხედვით, ისევე როგორც მერის, ძალიან უყვარდა ეს ჩაფრუტუნება და ჰქონდა ძალიან მწარე ენა და ოქროს გული. თვითონ პემელა ტრევერსის ბიოგრაფიაში ასევე, რომელიც ვალერი ლოუსონს ეკუთვნის, აღწერილია და საუბარია იმაზე, რომ ძალიან ბევრი პერსონაჟი ზღაპარში ბოურალის ნამდვილი რეალური ცხოვრებიდან არის შემოსული და გადმობარგებული და ნამდვილი სახელებიც კი არის მათი შენარჩუნებული მერი პოპინსში, ამ ნამდვილი ადამიანების ნამდვილი სახელები ზღაპარში, აი საკონდიტროს მფლობელი მის კორი თავისი ორი ქალიშვილით, ბიძია დოჯერ ვუდსი და მის კვიგლი. რა შეეხება თავად მთავარი პერსონაჟის, ანუ ჩვენი გოგოს მერი პოპინსის სახელს, მისი წარმოშობის შესახებაც ორგვარი მოსაზრება არსებობს. ერთი მხრივ სადღაც თქვამია, რომ პემელამ პირველად ნახა ეს წარწერა M პოპინსი ბავშვობაში, რომელიც ამოკაწრული იყო ერთ-ერთი წიგნის ყდაზე, მეორე ვერსიით კი მან ეს ისესხა ჩვენმა გოგომ პემელამ და თუგნევაც სრულად პემელა ლინდონ ტრევერსმა, ისესხა ერთ-ერთი ლონდონური შესახვევისგან, პოპინს ქორთისგან, რომლის გვერდითაც ის მიდიმოდიოდა, როდესაც ის გამომცემლობაში მიდიოდა თავის იქ სადაც მუშაობდა, რომელ გამომცემლობაშიც მიდიოდა. 1934 წელს დასრულდა ეს ამბავი მერი პოპინსზე მუშაობა და გამოვიდა ეს წიგნი. ოფრესეთ, აი ეს ციგნი კი დასრულდა, მაგრამ სანამ გამოვა, მანამ ხო ილუსტრაციები უნდა, მანამ ხო მხატვარი ყავს მოსაძებნი და თავიდან ლაპარაკი იყო, რომ ამ ყველაფერს
მხატვრის როლზე განიხილებოდა ერნესტ ჰოვარდ შეპარდი, რომელიც სად სახელი ჰქონდა უკვე განთქმული ვინი პუხის ილუსტრაციებით, მაგრამ ის დაკავებული იყო და უარი თქვა საცალია მაგისთვის, მაგრამ მიუხედავად ამისა თვითონ გვარი შეპარდი მაინც გამოჩნდა მერი პოპინსის ყდაზე, იმიტომ რომ ზღაპრის ილუსტრატორი გახდა ახალგაზრდა მხატვარი მერი, რომელიც იყო ქალიშვილი ამ ერნესტ შეპარდისა. და ყველაზე დიდი დავადაკამათი ჰქონდათ აი ამ თვითონ ავტორს, მხატვარს და გამომცემელს ჰქონდა ძალიან დიდი შეხლა შემოხლა იმაზე, როგორ უნდა ყოფილიყო მთავარი პერსონაჟი. და ტრევერსმა თქვა, რომ ის უნდა იყოს ისეთი, როგორიც არის ეს გრაციოზული ჰოლანდიური ფარფორის თოჯინა. ესეთი უნდა იყოს მერი პოპინსი და დღესდღეობით ეს თოჯინა ნიუ-იორკის ბიბლიოთეკაში, დონელის ბიბლიოთეკაში ინახება და ნამდვილად საქმეში ჩახედული ხალხი, ვისაც ნანახი აქვს ეს თოჯინა, ამბობს და ამტკიცებს, რომ ძალიან წააგავს ეს თოჯინა მართლაც აი ამ ზღაპრულ გადიას მერი პოპინს. მას აქვს ესეთი ბზინავი შავი თმა, აქვს ლამაზი კოხტა ტანი და ძალიან დიდი ერფები, ხარ გავიხსენე მშობლიურ ენაზე, და ძალიან და ესეთი პატარა ლურჯი თვალები. შემდგომში ძალიან დამეგობრდნენ ჩვენი გოგო და თავისი მხატვარი, მისი მერი პოპინსის მხატვარი, და მან დაიჟინა, რომ ჩვენმა გოგომ დაიჟინა, რომ მისი მერი პოპინსი უნდა გამოსულიყო მხოლოდ და მხოლოდ აი მერი შეპარდის შავ თეთრი ნახატი. რაც შეეხება პირველ გამოცემას ამ ზღაპრისა, ის გამოიცა გაზაფხულზე 1934 წელს და თვითონ ავტორის სახელი და გვარი ესე ინიციალებით იყო მხოლოდ წარმოდგენილი, მხოლოდ მისი გვარი იყო სრულად წარმოდგენილი, პემელა ლინდონ ტრევერსის ნაცვლად ეწერა PL ტრევერსი. ან PL ტრევერსი ალბათ ინგლისურად უბრალოდ ისე ექნებოდა და ეს ძალიან დიდი გავრცელებული საგამომცემლო ხრიკი იყო, რომლის მიზეზი ის იყო, რომ წიგნები ბიჭუნებსაც ეკითხათ, იგივე იყო ჰარი პოტერის შემთხვევაში, როგორც ჩაქმის ჩახედული ხალხი ამბავს, ჯოან როულინგ, ჯოან კეტრინ როულინგის ნაცვლად ეწერა JK როულინგი. და პემელა ტრევერსი თავად ამბობდა, რომ მე გადაწყვიტე, რომ ასე არ მომწებობდა ეს იარლიღე სენტიმენტალურობისა პატარა ბიჭუნებისგან და ამიტომაც გადაწყვიტე, რომ მხოლოდ ეს ინიციალები მომეწერა წიგნზე და მე ვიმოდოვნებდი, რომ ეს შესაბამისად გამოიწვევდა იმას, რომ ადამიანები აღარ დაინტერესებოდნენ უკვე იმით, ვინ დაწერა წიგნი კაცმა, ქალმა თუ კენგურუმ, და გოგონები ყოველთვის მეკითხებიან, რომ აი რომელია თქვენი საყვარელი ფერი, ან როგორ დაიწყეთ წიგნების წერა. აი ბიჭუნებს კი ყოველთვის თვითონ საგნების არსი აინტერესებთ. და საინტერესო არის ასევე ისიც, რომ პირველი გამომცემელი ამ ზღაპრისა იყო შვილობილი სხვა მეზღაპრისა, ინგლისელი მეზღაპრისა ჯეიმს ბარისა, სტორედის პიტერი, გამომცემელი იყო სტორედის პიტერი, რომელმაც თავისი სახელი მერე აჩუქა, რომელმაც თავისი სახელი აჩუქა იმ ბიჭუნას, რომელიც არასოდეს დაბერებულა. და საინტერესო არისო, საქმეში შეხედული ხალხი ამბობს, რომ ისიც, რომ ჩვენი გოგო პემელა ტრევერსი ყოველთვის ამბობდა, რომ როდესაც ის მერი პოპინს წერდა, ის ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა მასზე აი პიტერ პენის შესახებ წიგნს და ის ამას არასოდეს არ უარყოფდა და არ ამბობდა ღმერთო კი მომკალე რა სისულელეაო. და კიდევ ყველაზე საინტერესო ალბათ და ნამდვილად ეს არის მერი პოპინში, როდესაც სხვაგან ხდება რაიმე საოცრება, იქ სადღაც ფერი აიქნევს ჯოხს და საოცრება ხდება,
ასე არ ხდება მეორე ბობინში და ეს კიდევ უფრო განმაცვიფრებელია რომ ასე არ ხდება, იმიტომ რომ რაცაც მას პირველად ეხები, პირველად კითხულობ, ანგნევას პირველად უყურებ, ან მიუზიკლს, ან რაიმე განთქმულ დისნეის ფილმს და მე თუ სწორად ნახე და მეხსიერება არ ვღალატებს 2018 წელში გამოვარი მე ქიამ ფილმისა, ამ განთქმული ცნობილი ფილმისა, დისნეის ცნობილი ფილმისა და ყველგან ეს რაღაც მაინც რაღაცა მინიშნება არის რომ რაღაცა სწავლი უნდა მოხდეს და აი მერი პოპინსის შემთხვევაში ეს არ ხდება, იმიტომ რომ მერი პოპინსის გარშემო თითქოს და თავისთავად ხდება ეს ყველაფერი, აი ეს საოცრებები ხდება იმ ადგილას სადაც არის მერი პოპინსი, უფრო თავისთავად ხდება რომ მერი პოპინსი არის იქ და ამ დროს ეს საოცრებაც ხდება და ნუ მერი პოპინსიც როგორც მოგეხსენებათ თავადაც ყოველთა ძალიან შორს იჭერს თავს იმისგან როცა ამბობენ რომ არა მე ეს საერთოდ არ ფრჩვაში ვარ იმასთან რომ აი ეს ყველაფერი აი აქ მოხდა და მომხდარაო და თავად პემელა დრევერსი ამბობდა რომ ჩვეულებრივის გარეშე შეუძლებელია არსებობდეს არაჩვეულებრივი და ზებუნებრივი ყოველთვის ბუნებრივში იმალება იმისათვის რომ ზემოთ აფრინდე რაიმე მყარიდან უნდა ახტე და როდესაც ესე აგძელებს ჩვენი გოგო, როდესაც ფრენენ ფერია და პიტერ პენი ჩვენ ეს ყველაფერი არ გვაოცებს, მაგრამ როდესაც ზემოთ აფრინდება მერი პოპინსი ეს განმაცვიფრებელია, იმიტომ რომ თავად ამ სურათის აბსურდულობა ქნის ჯადოს ნურობას. იმაშიც საქმეში შეხედული ხალხი ამბობს რომ ის რომ გადია იყო და გადია გახდა მთავარი პერსონაჟი ამ ზღაპრის არაფერი არ არის გასაკვირი, გასაკვირი არის ის რომ ეს არ მოხდა მანამდე, იმიტომ რომ გადიები ძალიან დიდ როლს იკავებდნენ ბავშვების აღზრდაში და მაშინდელი ინგლისის აღზრდაში და ძალიან ხშირად გადიას უფრო დიდი როლი ეკავა ბავშვის აღზრდაში ვიდრე მშობელს და თამუნა მანიშნებს რომ დროა ნდრომ მომდენო საათში განვაგრძოთ ჩვენ საუბარი პემელა ლინდონ ტრევერსის შესახებ. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმეზე. სამდღე ჩვენი კატეცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს პემელა ტრევერსის შესახებ. და პემელა ტრევერსის ეს ხაპარი არ დარჩენილა ისე რომ ავენებს არ წამოეწყოთ მითქმა მოთქმა მის შესახებ და პემელა ტრევერსი ამბობდა რომ ჩემი ძენის პედაგოგი რომელსაც ძალიან დიდი ხანია უკვდავდი ვარ მან მითხრა რომ მერი პოპინსში არის რაღაც ძენიდან და ძენისეული და ნუ ამას შემდეგ რაც ეს თქვა ჩვენ მეგოგომ გამოჩნდა იჭვიანი ხალხი, რომელმაც მე ეს გაახსენეს ჩვენს გოგოს, რომ ის ოკულტიზმით იყო გატაცებული და 1995 წელს ერთ-ერთ იტალიურ გაზეთში გამოჩნდა სტატია სათაურით მართალია თუ არა, რომ მერი პოპინსი სატანაა. და მოკლედ სურვილის შემთხვევაში სატანას ყველგან აღმოაჩენთ თუ კი გაგიხარდებათ და ნებისმიერ ზღაპარში აღმოაჩენთო. საქმეში შეხედული ხალხი ამბობს თავად ჩვენს გოგოს რომ დავებრუნდეთ, მას ძალიან ბევრი ბარათი მისდიოდა და ბავშვების წერდნენ და წერდნენ და ამ ბარათებს შორის არაერთი იყო მსგავსი აი ამ ბარათისა, რომ თქვენ მერი პოპინსი დაითხოვეთ, ამას მე თქვენ არასოდეს არ გაპატიებთ, თქვენ ყველა ბავშვი აატირეთ. ამიტომაც 1925 წელს ჩვენ მოგოგომ გადაწყვიტა რომ დაეწერა მერი პოპინსი ბრუნდება, თუმცა აღმოჩნდა რომ ეს არ იქნებოდა ის ამბავი, რომელსაც ეს არ იქნებოდა ის ციგნი, სადაც დამთავრდებოდა ამ ჯადოსნური გატიას ამბავი. და თვითონ ეკრანზების შესახებაც ვიტყვით მე ჩვენ 2000 სიტყვას, მაგრამ მანამ ჯერ კიდევ მოდით ამ მერი პოპინსის გაგრძელებებზე ვილაპარაკოთ. უნდოდა თუ არ უნდოდა ჩვენს გოგოს საბოლოოდ დავგროვდა მთლიანობაში პირველ წიგნიდან მოყოლებული ბოლო წიგნის ჩათვლით, ეს გამოვიდა სულ 8 წიგნი მერი პოპინსის შესახებ და ჩვენი გოგო იმასაც კითხლიდა რომ მერი პოპინსის
ყვე იყო უკვე ის და მეტისმეტად დაიბღრო ის მერი პოპინსმა, როგორც ძალიან ბევრი სხვა მწერლის ჩვენი გოგო ბიჭები წყფულან ისინი და როგორც ბევრი სხვა მწერლის შემთხვევაში მომხდარა ისიც ამბობდა რომ მერი პოპინსმა ერთდროულად სიხარული და ტანჯვა მომიტანა ადამიანებს უნდათ რომ გამოთმებით ვაკეთო ერთი და იგივე და ისევ და ისევ მკითხველები კითხებოდნენ ვინ არის მერი პოპინსი საიდან არის და ეს მისი ემილა ტრევერსის პასუხი კიდევ და უფრო და უფრო პასუხები უფრო და უფრო ფუნდოვანი და ითუმალებით მოცული ხდებოდა მე რომ ვიცოდე საიდან მოდის ჯადოსნობა მაშინ ეს ჯადოსნობაც აღარ იქნებოდა ამბობდა ჩვენი გოგო და თვითონ ეკრანიზებას რაც შეეხება ძალიან დიდხანს ის ართან ხვდებოდა ეკრანიზებას როდესაც აი ცნობილ ეკრანიზებას უოლ დისნეისა ის ართან ხვდებოდა ჯერ კიდევ 1938 წელია როდესაც უკვე სახელგანთქმული უოლ დისნეი თავის ქალიშვილს დაპირდება რომ ის წიგნს გადაიღებს მისი საყვარელის ღაპრის მიხედვით თუმცა ამის შესრულებას ამ დანაპირების ასრულებას 20 წელი დასჭირდება ჯერეთი რომ დაიწყო მეორე მსოფლიო ომი და მერი პოპინსისთვის აღარავის აღარ ეცალა მეორე თვითონ ტრევერს პემელა ტრევერს ძალიან არ მოსდიოდა თვალში ეს ეკრანიზების იდეა ის კატეგორიულად უარზე იყო და უარის კიცა უოლ დისნეის და საერთოდაც ჩვენი გოგო თვლიდა რომ კინო ეს ვულგარული ხელოვნება რაც შეხება ნუ იმის გაფიქრებაც არ უნდოდა რომ ანიმაცია ან მიუზიკლი ეს საერთოდ კანკალი ეწყებოდა ამის გაგონებაზეც კი და თავდაპირველად როდესაც ამ ყველაფერზე მან დიდი უარი თქვა ხო რაღაცა პერიოდი ხო ჩვენი გოგო ნიუ-იორკში ცხოვრობდა მეორე მსოფლიო ომის დროს ის აქ მოუწია მას ცხოვრება და ის მუშაობდა ბრიტანეთის ინფორმაციის სამინისტროში და ძალიან ენატრებოდა მას ინგლისი და მან ფსიქოლოგს მიმართა დახმარებისათვის და ფსიქოლოგმა მას უთხრა რომ თქვენ არანაირი ფსიქოლოგი არ გჭირდებათ თქვენ უბრალოდ თქვენი საკუთარი ძეგნები უნდა გადაეკითხოთ და დაუჯერა პემელა ტრევერსმა თავის ფსიქოლოგს და შემდგომში ის ხუმრობით ამბობდა თვალი ვერ მოვწყვეტე ისე მინდოდა გამეგო რა იქნებოდა მერე და მანამ ვერ გადავდე წიგნი სანამ ბოლო ფურცელი არ გადავშალე დამთავრდება ომი და დისნეის ქალიშვილი უოლ დისნეის ქალიშვილი უკვე დიდი გოგოა მაგრამ მამა მაინც არ დაივიწყებს თავის თანაპირებს და როგორც ჩანს თავადაც ძალიან ხიბლავდა უოლ დისნეის ეს ღაბარი და გაუმართლა იმ ხრივ რომ ჩვენი გოგო ფინანსურად მაინც და მაინც გამართულად ვერ იყო წელში და ამიტომაც ის დათანხმდა ისეთ ძალიან კარგი და სარფიან ძინადადება შესთავაზა უოლ დისნეიმ ჩვენს გოგოს და ჩვენმა გოგომ თქვა ჯანდაბას თქვენი თავიო ის დათანხმდა ეკრანიზებაზე თუმცა განაცხადა რომ აქ არანაირი ანიმაციას არ უნდა გაეჭაჭონ ამ ფილმში და ეს თავარია ყველაფერი მასთან უნდა შეეთანხმებინათ ესე იგი პუნქტში კონტრაქტის ორი პუნქტი იყო ერთი კონტრაქტის ну ალბათ ბევრი პუნქტი იყო მაგრამ საქმის შეხედულ ხალხს ეს ორი მთავარი პუნქტი მოყავს რომ ერთი რომ არანაირი ანიმაცია და მეორე ის რომ ის იქნებოდა უშუალო მრჩეველი და მხოლოდ მისი რჩევა დარიგებების შემდგომ თუ დაამტკიცდებოდა ეს სცენარი ну ამ ყველაფერზე მე უოლ დისნეიმ წარე დინანა იმიტომ რომ ისინი ვერაფერში ვერ ეთანხმებოდნენ ერთმანეთს და ეს ფილმი წყინვალე ფილმი ნამდვილად წყინვალე ფილმი ძალიან განსხვავდება იმისგან რაც ჩვენმა გოგომ თავად დაწერა და რაც ხდება წიგნში და მე თავად ამბობდა რომ ეს ჩემი წიგნის ესეთი მეტისმეტად დაშაქრულ დატკბილული დადგმა და ჩემი მერი არასოდეს არ ყოფილა ესეთი დაშაქრულ დატკბილული ესეთი მეტისმეტად დატკბილული და დათაფლული და რაც ის არ მიიწვიეს ფილმის პრემიერას მაგრამ ჩვენი გოგო თავად ჩავიდა ის ფილმს უყურებდა და ცხარე ცრემლით დიროდა ცხარე ცრემლით იმის გამო თუ რას ჯვალებში დამსგავსა დისნეიმ მისი ზღაპარი თუმცა ეს მართლაც ასე არის რომ ძალიან ბევრი რამ არის სხვა გვარად მერი პოპინსი ფილმი ზღაპარი მერი პოპინსისაგან ძალიან ბევრით განსხვავდება თვითონ ბენქსების ოჯახი რამდენად განსხვავდება მამა ბენქსი როგორ განსხვავდება ფილმის მამა ბენქსი ზღაპრის მამა ბენქსისგან და ასევე დედა
Banksy, Mrs. Banksy, როგორ განსხვავდება ზღაპრის Mrs. Banksy-სგან და ჩვენი გოგო იყო ძალიან ძალიან უკმაყოფილო, თუმცა ფილმს ჰქონდა საოცარი წარმატება, მიიღო 5 ოსკარი და ამ ფილმის მერე ყველა მიცოდა Mary Poppins-ი ვინ იყო და რა იყო და Mary Poppins-ი გახდა მსოფლიოში ცნობილი, ყველაზე ცნობილი გადია და ნუ ლექს სიმღერებს უძღვნიდნენ, ენციკლოპედიებში მოიხსენიებდნენ და სააგენტოებს დაარქვეს მისი სახელები, რომლებიც გადიების სამსახურს თავაზობდა მსურველებს და ნუ თვითონ წიგნი ძალიან ბევრ ენაზე ითარგმნა, თუმცა ამ ყველაფერს არ შეუძლია ჩვენი გოგოს დამოკიდებულება Mary Poppins-ის ეკრანიზების მიმართ. აი ესეთი იყო ჩვენი გოგოს ამბები და თავგადასავლები. ჩვენ ამ საათში მანამ სანამ დაგემშვიდობებოდეთ, გვაქვს იმის საშუალება, რომ აი ცნობილი ფილმიდან მოვისმინოთ ყველაზე ერთი კარგი სიმღერა, მე მგონი ყველაზე ცნობილი და ყველასათვის ძალიან საყვარელი და როგორც კი თამდე ჩვენ მას მოგვესმენებს, ყველაინ თქვენ ძალიან კარგად მიხვდებით თუ რაზე არის საუბარი, მე გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის, უსმინეთ რადიო ინეს. Chim chimney, chim chimney, chim chim chiree, a sweep is as lucky can be. Chim chimney, chim chimney, chim chim chiroo, good luck we're a buff when I shakes hands with you. Oh, blow me a kiss, and that's lucky too. Now as the ladder of life has been strung, you might think a sweep's on the bottom most rung. Though I spends me time in the ashes and smoke, in this all wide world there's no happier bloke. Chim chimney, chim chimney, chim chim chiree, a sweep is as lucky can be. Chim chimney, chim chimney, chim chim chiree, good luck we're above when I shake hands with you. Chim chimney, chim chimney, chim chim chiree, a sweep is as lucky can be. Chim chimney, chim chimney, chim chim chiree, good luck we're above when I shake hands with you. I choose me bristles with pride, yes I do, a broom for the shaft and a brush for the flue. Up where the smoke is all billowed and curled, between pavement and stars is the chimney sweep. When there's hardly no day, nor hardly no night, there's things off in shadow and off way in white. On the rooftops of London, coo, what a sight. Chim chimney, chim chimney, chim chim chiree, when you're with a sweep, you're in glad company. Nowhere is there a more happier crew than them what sings chim chim chiree, chim chiroo. Chim chimney, chim chim chiree, chim chiroo. Кто сагамоები რადიო იმეზე